პროტესტი ირანში. ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ირანი მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრშია. ჯერ ურთიერთობა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის გამწვავდა, მოგვიანებით კი როდესაც ცნობილი გახდა, რომ უკრაინული თვითმფრინავი თეირანის რაკეტის სამიზნე შეცდომილი გახდა, ყოველივეს ირანელების მხრიდან საპროტესტო გამოსვლები მოჰყვა. მათ შორის საპროტესტო გამოსვლები თეირანის უნივერსიტეტის სტუდენტების მხრიდანაც. როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები და რა შეიძლება ველოდოთ აღმოსავლეთ მცოდნე სანდრო ბაკურაძე შემოგვერდება და მასთან ერთად გავაგრძელებთ თემას. სანდრო უკვე ხაზზეა, როგორც ვიცით. მოგესალმებით სანდრო, დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენ სტუმარი გადაცემაში. როგორ გესმით ჩვენი ხმა? მოგესალმებით, კარგად მესმის თქვენი ხმა, დიახ. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. მადლობთ კიდევ ერთხელ გაცნობაში მოწლობის. სანდრო, მოდი საუბარი დავიწყოთ ბუნებრივია საპროტესტო აქციების, საპროტესტო აქციებს, რომლებსაც სტუდენტები მართავენ. რა აქვთ, რა არის მათი ძირითადი მოთხოვნები და რა არის მათი მთავარი წუხილი და გვაინტერესებს თქვენ გაქვთ თუ არა ინფორმაცია, თქვათ სტუდენტების ეს რაოდენობა, ვინც არიან შეკრებილები და ვინც ესე აპროტესტებენ, აი ამ ფორმით აპროტესტებენ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს. ისინი ერთსულოვნები არიან, ყველანი ერთად დგანან თუ არის რაღაც კონკრეტული ჯგუფები, რომლებსაც სხვადასხვა შეხედულება აქვთ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე? პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რომ ირანში ეს სტუდენტური პროტესტი რეალურად უშუალოდ აი სტუდენტურთან ესე მეტად უფრო სოციალური ფაქტორებითაა განპირობებული. სანქციები, ქვეყნის ჩაკეტილობა და მსგავსი, რომ პირველ რიგში ახალგაზრდობაზე ახდენს უარყოფით გავლენას და აქ ხედავთ რას. პირველ რიგში ეს არის მომავლის მიმართ დარდი და ის, რომ არსებული პოლიტიკური სიტუაციის პირობებში ახალგაზრდობას შეიძლება ითქვას, რომ მომავალი თვით ირანის შიგნით ნაკლებად აქვს და ეს პირველ რიგში ამითია განპირობებული. ოღონდ ეს პროტესტი ისე არ უნდა გავიგოთ, რომ ეს ან პროდასავლური იყოს, ან დასავლური გაგებით დემოკრატიას მოითხოვდნენ. ამ ირანში კონტექსტთან იმის მიუხედავად, რომ სტუდენტობის დიდი ნაწილი ოპოზიციურადაა განწყობილი, საკმაოდ ძლიერია ნაციონალისტური მუხტი და რეალურად აქ მოთხოვნები უფრო თვითონ ირანის შიგნით, თვითონ დემოკრატიული ცვლილებების ეკენა მიმართული და არა მაგალითად ვესტერნიზაციის ან თუნდაც საგარეო პოლიტიკური კურსის ცვლილების მიმართ. სანდრო, ამოვიკითხავთ გზავნილს სტუდენტების წერილიდან, რომელიც გავრცელდა სოციალურ ქსელებში. ირანის მართველი რეჟიმის სრული უუნარობა, რეჟიმის, რომელიც ნებისმიერ კრიზის ძალით გამოყენებით პასუხობს, ასე შეაფასეს სტუდენტებმა და ეს არის ერთ-ერთი გზავნილი, რომელსაც სტუდენტები აქციების დროს ავრცელებენ. ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დასაცავად რამდენად მნიშვნელოვანია სოციალური და პოლიტიკური დემოკრატია ირანში? თქვენ აღნიშნეთ კიდეც წინა კითხვის დროს, რომ ეს პროტესტი არ შეიძლება გავიგოთ როგორც დასავლური ან პროდასავლური პროტესტი, მაგრამ რამდენად არის მნიშვნელოვანი, რომ სოციალური და პოლიტიკური დემოკრატია დამყარდეს ირანში? რამდენად არის მნიშვნელოვანი, რომ ეს მოცემულობა დადგეს, ასე ვთქვათ, ირანში უახლოეს მომავალში? ვფიქრობ, რომ შესაძლებელია, ოღონდ ევოლუციური გზით, რადგანაც ტექნოლოგიური განვითარების გზით, განათლების დონის ზრდის და ზოგადად ურბანიზაციის შემდეგ ირანელი ახალგაზრდობა ხედავს, რომ ის დამოკიდებულებას არსებულ ხელისუფლებას აქვს, იგივე თუნდაც ცხოვრების სტილის მიმართ, რომელიც ურბანიზაციას ერთად თავისუფალი ხდება, იგივე ცენზურასთან მიმართებაში, რომელიც არათუ გლობალიზაციის ეპოქაში ირანელ ახალგაზრდობას საკმაოდ ბევრ რაღაცას უსპობს, არამედ იმასაც ვხედავთ, რომ ირანში ზოგადად მთავარი პრობლემა არის ეს ხელისუფლების მეტისმეტი ჩარევა ცხოვრების სტილში და ის, რომ გლობალიზაციის პირობებში ირანელ ახალგაზრდებსაც უნდათ ისევე იცხოვრონ, როგორც მათ თანატოლები ცხოვრობენ საზღვარგარეთ. ანუ აქ ვფიქრობ, რომ აქ პრობლემა არის უფრო ის, რომ პირად ცხოვრებაში ჩარევა არის ძალიან მაღალ დონეზე და ირანის კონტექსტში, სადაც საქმე გვაქვს ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად თეოკრატიულ რეჟიმთან, აქ ვფიქრობ, რომ დემოკრატია უნდა განვიხილოთ, როგორც სოციალური ლიბერალიზმი, ანუ სოციალური თავისუფლება და მთავარი მოთხოვნა სწორედ ამისკენაა მიმართული და არა იმისკენ, რომ მაგალითად წარმომადგენლობა გაიზარდოს პარლამენტში, რაიმე მსგავსი. ეს უკვე შემდეგი ეტაპი იქნება.
Тех, Сандро, гуантерс, я сам, и сит, что мы идем к теократии режима, айетола с режима, ромозедат, ам режим, сетален, пеус, энен, саинтересует, откуда студенты писали, сгавси, формит, гамусулеби, манифестации, рамденат, ариан, сини, ангарис, гасац, авидзала, ям режим, истуи, рамденат, откуда им гадац, хоть или бам деми, хуанский, из гамусулеби, ам режим, сиром, мат, мигон, истолета. Кверат загнишнет и се тави суплеба раса цитховен. Та и се гаремо ромлезета сука че излебает кота. Ама тоц не бомбе раса аукто асаве мат танатолебс сука кварнабш. Моклева дием перспективе пши пикро бвера рад ганац. Традиции улегире булебе бис мимдевари сашуалу да упросия сакис пенеби джерклева амур чеота сакмау нацил шият генин холо. Амет апсе цалис мьер экзит арсе булихави суплебис там хобав пикро армоитанс, если человек сразу демократизировал махуеба, магрем гротеладиен перспектива, что укор урбанизировали да, про магали гадони сканатели, кроме ахалгазуребов, пикробам эволюции урексит, нел-нела арсебул режим смарт-класс сулебабискенцай, он с магрем, из армохтеба, треста холда, пикроб этап обривад махтеба, рогурца с этап обривад, калебистролигайзер да сазугадуеба, я с этап обривад იგივე ქალებმა მიიღეს იგივე ფეხბურთის მატჩებზე დასწრების უფლება ნელ-ნელა და მიხედვით ეს ბოლომდე ჯერ არ არის დასრულებული. გარკვეული ცვლილებები შემოვიდა, ვფიქრობ, აი ასე მოხდება. ანუ რეჟიმი თანდათანობით დასუსტდება და უკვე თაობების ცვლასთან ერთად შეიცვლება. მაგრამ ეს როგორც აღნიშნე, გრძელვადიანი პროცესია. Сандро, социальный экономический витареба, да и сидухчера, раз это сахалгаз в дебе протеста, бен, эртертим товари сак и тхиел, да санам виса обреб ту рам гамуицуя, и шедеги, да шагуцуя кавихсенот ноембрис твеши мимдинаре протестиц, эс протесты, раз сахла мимдинаре обсиран шиара, ревткват ирвелит алга, и от инец лискан малобашит, срам деними шем тхова протестиц, рам гамуицуя, эс реалоба, да шедеги, да, тхуан Радганец ушел дичь, но тиранел ахалгаздебс, тушек зрет, как узеро, траарис, мати, цухилеби, да, рогор хайдавен, если не мумавалс. Михайдава Димисаром, мы ушел иранщи армии Цхаурия, да, Михайдава Димисаром, всяк мод был иранел, свитцем, майнц, мартюмет, если бы сазваргарет, как вицан, да, сазваргарет, Цхаурия, иранел, бис, умет, если бы гарда, мисаром, прогахсни, леби, ариан, зиред оппозицию, да, ариан, цхобилеби. Функция радчеха экономической ситуации, так товары факторы, пикают майн санкции бия. Там санкции бить стало быть Иран и Москва или я игиве. Агалита да. Сарта шорсу сабанко системы стиди на цели саган. Москва или я экономику да савлет спас бисканда экономику этот зогадат схватзалептан серьезные проблемы бия, потому что первый ягод чудово сектор зягода суди. Магалита мой год асет магалит. Такие туркетчи, ძალიან ბევრი ირანელი, როგორც სტუდენტი, ისე შრომითი მიგრანტი. Და განსაკუთრებით სტუდენტებს ხშირად უწევთ ოჯახებისგან ფულის მიღება, მაგრამ ვინაიდან ეს ფინანსური სისტემებისგან მოწყვეტილია ირანი, ხდება არის როგორი სისტემა. Არის გარკვეული ირანული ფირმები და მათი საშუალებით უშუალოდ ნაღდ ფულს აგზავნიან. Ან კიდევ მეორეა უბრალოდ ანუ ნაცისტებს ნაცისტებს რომ გამოატანო უშუალოდ ნაღდი ფული, ან კიდევ ის რომ არიან ადამიანები, რომლებიც კერძოდ გარკვეული, რა თქმა უნდა, გარკვეული საფასურის სანაცვლოდ, ასე ვთქვათ, ცოცხალი ვესტერნ იუნიონის ფუნქციას ეთავსებენ. Და ასეთ სიტუაციაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ირანელები საკმაოდ რთულ მდგომარეობაში არიან, რადგანაც ეს ფულადი ტრანსფერები ფაქტობრივად მთლიანად ნდობაზეა დაფუძნებული და ძალიან ხშირია თაღლითობან შარგულმდებლობა გადაგდება. Ძალიან ბევრი რისკია. Აი თქვენ აუცილებლად უნდა კითხოთ, დაიწყეთ ეს საკითხი სანქციებზე, შტატების სანქციებზე უნდა კითხოთ აუცილებლად. Არაერთი სანქცია აქვს ირანს და ჩვენ გვახსოვს ბოლომდროინდელი განცხადებები ტრამპის ასევე. Აი თვითონ თქვენ როგორც გქონიათ შემხებლობა ახალგაზრდებთან, ირანელ ახალგაზრდებთან, მათი ხედვა როგორია, ვთქვათ, დასავლეთის მიმართ, თუნდაც შტატების მიმართ, როგორ აღიქვამენ მის პოზიციონირებას, შტატების პოზიციონირებას ახლო აღმოსავლეთში და ნუ აქეთ მხარეს, ანუ რას ფიქრობენ, რა განწყობები აქვს? Ну, ბუნებრივია რომ უხდებათ ესეთი რაღაცა ძალიან რთული რეჟიმი, თუნდაც სანქციების და რიგი სანქციების გამო ესე ცხოვრების გართულება, მაგრამ პოზიცია როგორი აქვს? მათთვის დასავლეთი რა არის? დასავლეთი
თავისუფალი ცხოვრება, სიმდიდრე, კარგი დასაქმების საშუალება, მაგრამ თუ უფრო ღრმად შევარ პოლიტიკურ საკითხებში, აღმოვაჩენთ, რომ სანქციები ზოგადად კონტრპროდუქტიულია. ანუ ირანელები შეიძლება ისე უყურებდნენ დასავლეთს, როგორც პერესტროიკის დროინდელი საბჭოთა მოქალაქე უყურებდა, მაგრამ იმის გათვალისწინებთ, რომ უკვე არსებობს ინტერნეტი, უკვე არსებობს ცდომა საერთაშორისო მედიასთან, ბევრი ირანელი ცხოვრობს საზღვარგარეთ და ირანის საზღვრები ალბათ თუ კარგად ღია, შევიწყებთ თქვათ, რომ მიუხედავად დასავლეთს მიმართ ამ ერთგვარი, აი როგორ ვთქვათ, ამ აღფრთოვანებული დამოკიდებულებისა, ირანელი ახალგაზრდები არ არიან ესეთი პროამერიკულები, მაგალითად, რომ ხვალ რომ არსებული ხელისუფლება შეიცვალოს, ირანში მოვიდეს პროამერიკული პროდასავლური ძალა და იქ ის დამყარდეს, რაც ოფიციალური განცხადებით ტრამპს, ან თუნდაც ევროკავშირის ლიდერებს. უფრო დიდი ვარაუდი იქნება, რომ სეკულარული, მაგრამ საგარეო პოლიტიკაში ანალოგიური რეჟიმი დამყარდება და სირიაშიც გაგრძელდება არსებული სიტუაცია, ერაყშიც გაგრძელდება უბრალოდ სეკულარული ნაციონალიზმის და ირანული ჰარტლენდის და გეოპოლიტიკური რაღაცების კუთხე. ანუ იმის ილუზია არ უნდა გქონდეს, რომ ხვალ რომ ირანში ხელისუფლება შეიცვალოს, არ იგულისხმება, რა თქმა უნდა, საგარეო ინტერვენცია, ირანის საგარეო პოლიტიკა რაიმე შეიძლება. დიდი მადლობა სანდრო. სანდრო ბაკურაძესთან, აღმოსავლეთ მცოდნესთან ერთად საუბრობდით ირანში მიმდინარე საპროტესტო ტალღის შესახებ. დიახ, სანდროს ვემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ.